მოგესალმები მეგობრებო, მე ვარ გიორგი ხინგავა, ვარ სმენა დაქვეითებული. სმენის აპარატი მიკეთია, მინდა რომ მიგანიშნოთ. გრამატიკა ნელა ვსწავლობ, როგორც ყოველთვის. მოკლედ მინდა რომ გაჩვენოთ ეს განცხადებული ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ასევე ნიკა გვარამია. და რავი თავარი არქის და ასევე სააკაშვილის სიტყვებით ხმის ჩაწერილი მიხეილ სააკაშვილის ნომერი არის 5 ნომერი. მიხეილ სააკაშვილის პარტია, ეს არის ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა. ძალიან მიხარია, რომ შევასრულოთ ჩვენი თავარი დაბადება. 2/3 ჩვენი სიის არის ის ხალხი, ვინც არასდროს არ მოვიდა ხელისუფლებაში. იმიტომ ეს არის განაცხადება, ახალი თაობა მოვიდა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში. მოკლედ, ეს რო წავიკითხეთ, ძალიან საინტერესოა ჩემთვის და მინდა რომ მოგიყვეთ. ესე იგი რა, აი როგორ ამობს ახლა მას. აი სადაც ავიკითხო ცოტა, ანუ ესე უწერია რა, რომ ისა რომ არ ეგონოთ ისა ახალი პარტია ნომერი 4 იმას რომ არ ეგონოს რომ სააკაშვილის მხარეს და თუ სააკაშვილის მხარეს ხარო, ერთი არის ნაციონალური მოძრაობა 5 ნომერიაო რა, ამას მსჯელობდა. და აი და ეს რას იმსჯელა? და ნიკა გვარამია სტატუსი გამოაქვეყნათ, რომ არ ეგონოთ მიხეილ სააკაშვილის ახალი პარტიის ნომერი 4-ია. თუ მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერაში ხარო, ანუ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 5 ნომერიაო, ამას ანიშნებდა რა. მაგრამ ნიკა გვარამია გამოცხადებული ანუ გამოცხადებულის Facebook-ი გავს ლა სტატუსი და მე იმას ვერ ვხედავ ნიკა გვარამიას ტელევიზორში გამოცხადებული პირდაპირ მიკროფონით პირდაპირ ეკრანზე ნაჩვენები ნამდვილი ცოცხალი ნიკა გვარამია და ცოცხალი ხმით რომ გამოეცხადებინა რომ არ ეგონოთ მიხეილ სააკაშვილი ახალი პარტიის ნომერი 4. მაგრამ საინტერესოა რომ ნიკა გვარამია არ გამოუცხადებია ეკრანზე მისი გამოჩენილი ნიკა გვარამია მისი სიტყვების მსჯელობა ეს ჯერ არ გამოცხადებულა ტელევიზორში და რატომ მაინდა მაინც ნიკა გვარამია ინტერნეტში სტატუსი გამოაქვეყნა და რა თქმა უნდა იქაც გამოაქვეყნა მთავარი არქი იგივე ტექსტი მაგრამ იმას რატომ არ გამოჩნდა ტელევიზორში გამოცხადებული ნიკა გვარამია გამოეცხადებინა რომ ეთქვა არ გეგონოთ მიხეილ სააკაშვილის ახალი პარტიის ნომერი 4. ამას რატომ არ ამობს? ძალიან საინტერესო. მაგრამ რა ვიცი, იქნებს იტყვით კიდევაც. და იცი რას მიხვდით? აი რაღაცა შეგრძნება მაქვს და მომინდა ამით თქმა. ესე იგი თუ დავაკვირდებით, აი რასაც ახლა იმსჯელა და ნახე ახლა როგორი რაღაცა ნიკა გვარამია თუ არ გამოჩნდებოდა ტელევიზორში და ამას თუ არაფერს არ იტყვის რომ არ გეგონოთ ახალი პარტია ანუ რომ არ
არ ეგონოს რომ ისა სააკაშვილის ახალი პარტია ნომერი 4-ზე რა, ეს როეჟიმის ჯელო. ამათთან დაკავშირებით ნიკა გვარიამია თუ არ გამოცხადა ესეთი ტელევიზიაში თავის ეკრანზე თავისი სიტყვებით და ნახე ხლა როგორი რაღაცა ბებია და ანუ ბებია, ბაბუა, ახალგაზრდა, საერთოდ რა მას ხო ფეისბუქი ან ინტერნეტი ხომ არ აქვს მაგას, თუმცა ტელევიზორი აქვს ბებია, ბაბუა, სხვები, ახალგაზრდები და ასე შემდეგ. Да, бебия бабуа да да ასე შემდეგი, მას ინტერნეტი არ აქვს და არც ფეისბუქი არ აქვს. ხო და მასაც ხო უნდა იცოდეთ, რომ აშეეშალოს ხალხი, რომ აშებოხაზო ნომერი 4. რომ არ გეგონო სააკაშვილის პარტია ნომერი 4. საინტერესოა რა. ანუ აი რაღაცა მინდა ახსნა, მაგრამ თუ ჩაწვდები, რისი თქმა მინდოდა. წარმოიდგინე ნიკა გვარამია ტელევიზორში თუ ან გამოეცხადებოდა რომ იმის ჯელო ამათთან დაკავშირებით და თუ ამას არ იმის ჯელებს ტელევიზორში გამოცხადებული, მაშინ ბებია, ბაბუა, ახალგაზრდები და ასე შემდეგი. ვერაცოდეს გაიგებდი. მას არა აქვს ინტერნეტი, არა აქვს ფეისბუქი. მაგრამ აქვს ტელევიზორი. და ხო უნდა გამოცხადდეს ნიკა გვარამია, თუნდაც ნიკა მელია, რომ თქვა, რომ არ გეგონო ჩვენი მხარეს სააკაშვილი ახალი პარტიის ნომერი 4-ო. თუ სააკაშვილი მხარდამჭერი ხარო, მაშინ შემოხაზეო ხუთი ნომერიო, ერთიანი ნაციონალური მოძრაობაო. მიხვდით? და საინტერესო იცი არის, ნიკა მელია აღარ არის ერთი ნაციონალური მოძრაობა ხუთი ნომერში. ანუ მიატოვა. თუ როგორ არის ეს? მაგრამ იმას ვხედავ, რომ ნიკა მელია ახალი პარტია შექმნა. და ეს თავისი სალკეთ საქმის აკეთე. მაგრამ ეს ნიკა მელია ძმაკაცები არის მიხელი სააკაშვილი. მათ შორის ანუ ბერმა საქართველო სოფლიომ იცნობს ნიკა მელია, რომ მიხელი სააკაშვილის მაკაცები არიან. და წარმოიდგინეთ, ნიკა მელია გარბის სადმე ნემსმირი საქართველოში არჩევნების რეკლამა და რიგება შეხვედრა რაღაცა ეგეთი ჩაეხუტებიან ერთმანეთი ესე და წარმოიდგინეთ, ბებია, ბაბუები, ახალგაზრდები, რომელიც ჯერ კიდევ არ იცის, მაგრამ ხალხი იცის, რომ ნიკა მელია არის მიხელი სააკაშვილის მაკაც. ხო და ეს ბებია, ბაბუები და ახალგაზრდები და ასე შემდეგ, რომ არ იცოდნენ, რომ არ იციან, ანუ ვის უნდა შემოუხაზო, როგორ უნდა აჩევნებზე დაკავშირებით რა, რო არ ეგონოთ ისა ახალი პარტიას მიხელი სააკაშვილის ნომერი 4-ზე რა. მიხვდი რასაც ვამბო? ხო და ძალიან საინტერესო ხრიკი არის, აი მინდა რაღაც, მინდა რომ ჩაწვდეთ, რამხელა დიდი მნიშვნელობა, რამხელა დიდი თამაშია. თუ ჩაწვდები, უბრალოდ მიიჭის ახსნა და ისეთი აი განმარტება მინდა რომ გავაკეთო, რომ მიხვდეთ რა. ძალიან დიდი თამაშია და ძალიან დიდი ჭკვიანური რაღაცაა. ბებია, ბაბუები, ახალგაზრდები ყველა მიცნობს ნიკა მელია, რომ ის მიხელი სააკაშვილის მაკაცები არიან. მაგრამ ნიკა მელია სალკეთ არის ახალი პარტია და მიხელი სააკაშვილი სალკეთ არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. თალკეთარი. მაგრამ ინ ხალხი ბებია, ბაბუები ვეთკი მიხვდებოდა. აი ხო შეიძლება ვერ მიხვდებოდა ფაქტობრივად, რომ არც ეცოდინებოდა. და პირდაპირ მიყვებია ნიკა მელია, რომ შემოხაზე არჩევნები ხმას მიცემა.
რომელიც დააფიქრებს, რომ ეს სააკაშვილის ახალი პარტიიდან თან კავშირზე რა. აი მაგაზე გულისხმობთ თუ მიხვდები რა. ხო და მაშინ ერთი მოგიწოდებთ რომ თქვენ ორივე ნიკა მელია, ნიკა გვარამია. მოგიწოდებთ რომ გამოჩნდე ტელევიზორში შენი ეკრანის სახით, შენი ხმით, მიკროფონი ალაპარაკეთ, რომ არ ეგონოთ მიხელი სააკაშვილი ახალი პარტიის ნომერი 4. თუ მიხელი სააკაშვილი მხარდამჭერები ხართ, შეგიძლია ერთი ნაციონალური მოძრაობა 5 ნომერი შემოხაზოთ. აი ამაზე მინდა რომ ხმამაღლა მოუყვეთ მთელი საქართველო და მთელი მსოფლიო. რადგან აშეეშალოს ბებია, ბაბუა, ახალგაზრდები და ასე შემდეგ. მას ხომ არა აქვს ეხლა, აი მას არ ექნება იმაში რა ქვია, ინტერნეტი, ფეისბუქი. და რახან ნიკა გამოაცხადა მატოფისა ფეისბუქზე ინტერნეტი, რომ აცხადებ ესეთი, მაგრამ ტელევიზორში რატო არ აცხადებ შენი გამოჩენილი ეკრანზე და შენი სჯელობა? ფიქრობ, რომ გამოჩნდე ტელევიზორში და გამოაცხადეთ, რომ არ ეგონოთ, არ შეეშალოთ. ამას აუცილებლად უნდა გააკეთოთ. თუ ის ნიკა მელია და ნიკა გვარამია არ აწყობს ამის გაცხადება ტელევიზორში, ჭკვიანური რაღაცაა, ხო? რომ აი ძალიან ხრიკია და თუ ჩაწვდები, აი ძალიან მინდა რომ ხალხი ჩაწვდე რა გულისხმობ მე. რასაც ახლა უშმიჯელო, თუ ჩაჭდები გაგეცინებოდა და ძალიან საინტერესო ხრიკი ჩანს ამ ყველაფერი. და სხვადასხვა მიხელი სააკაშვილი საქართველოსში რო ჩამოვიდა, სუნი გძნობ აი ეს რაღაცაში ხდება. კარგი, თუ მიხვდები, მიხვდები, ჩაწვდები, ჩაწვდები. კარგი, მე ველოდები ნიკა მელია, ნიკა გვარამია გამოცხადებული და მინდა რომ გააგებინო მთელი საქართველოს და მთელი მსოფლიო რომ აშეშალ. და ნახო შედეგები რა იქნება. ხო, და ის არ აქვია, არა მარტო ტელევიზორში, არამედ თუ ქუჩაში გადიხა, როგორც არჩევნების რეკლამები ჰარიგებ და რომ გააგებინო, ისიც გააგებინებთ რომ არ გეგონოთ რომ სააკაშვილი ჩვენ მხარეს ახალი პარტიის ნომერი 4. აი მაგაზე ბევრი იმიჯელო, ვიდრე დაურიგოთ რეკლამები, არჩევნები. ყველანაირით უნდა გააგებინო მთელი საქართველო და მთელი მსოფლიო, იმიტომ რომ აუცილებელია, ხო? თუ ამას არაფერს არ გააგებინე, მაშინ ეს ყველაფერი ნიშანია, ხო? რაღაც ძალიან ჭკვიანური ხრიკია რა. კარგი, მე მგონი აღხსენით ისი თქმა მინდოდა. რა ვიცი, მადლობა ყურადღებისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი ან ეხლა დარწმუნებული ვარ, რომ მიტყვიან ჩემზე ვინმე გაბრაზებული სახით მსგავსით. მაგრამ ნუ გამიბრაზდებით, იმიტომ რომ სიმართლეა იმას, რომ დააგებინოთ რა, ბებია, ბაბუა, იმიტომ რომ მას ფეისბუქი არ აქვს, არ ასინდენტი არ აქვს. მაგრამ ტელევიზორი აქვს და აუცილებელია რომ გამოცხადოს რომ გაიგო შენი ხმა. რომ არ შეეშალოს ხალხი, რომ სააკაშვილის ხარი არ არის ახალი პარტიის ნომერი 4. ამაზე ბევრი უნდა იმსჯელოთ რა. სტატუსებით არა. დიდი ეკრან, ანუ ეკრანზე გამოჩნდი და ალაპარაკე საქართველოს და მთელი მსოფლიო. ნახო და ვაკვირდებით აბა რა სიზამ ნიკა მელია, ნიკა გვარამია, როგორ გამოაცხადებ, როგორ იტყვის და ასე შემდეგ. მე ძალიან მაინტერესებ და ნახო რა. დავაკვირდოთ აბა რა ხდება ჩვენ საქართველოში
როგორ გველოდება, აი როგორ იქნება და არჩევნები. არჩევნები არის 26 ოქტომბერი. მე არ ვაპირებ არჩევნებზე, იმიტომ რომ მე ვიცი და მაქვს მიზეზები. ყველაფერი რა. თქვენ თუ გარბიხოთ არჩევნები, კი ბატონო, მაგრამ დაგეგმოთ რა, რა ხდება. მადლობა ყურადღებისთვის.